ჩვენ ჯამოვედით სოფელ მარტყობში, სადაც გავიგებთ თუ როგორ ღუმელებს იყენებს გასათბობად სოფლის მოსახლეობა. ადონ თამაზ, ეს არის ხო ის ღუმელი, არა ეფექტოს უეძახიანი? დიახ, ეს არის თხელი თუნუქისგან დამზადებული ჩვეულებრივი, როგორც ყოველთვის ყველა სედგა იყიდება ყველგან. ის არის ძველი ღუმელი. ჩვენ დავამზადეთ ახალი კონსტრუქციის შედარებით ენერგოეკონომიური ღუმელი, რომელიც დიდი ეკონომიით, დიდი ეფექტურობით და დიდი გამოთმობილი გატრობის ენერგიით გამოირჩევა. ეს არის დამზადებული სქელი მეტალისგან. ყველა ის სეზონზე რა რაოდენობის შეშას მოიხმარს აი ეს ენერგოეფექტური ღუმელი იმ ძველ ღუმელთან შედარებით? შედარებით კუბატურით რომ ვთქვათ, ის ძველი ჩვეულებრივი ღუმელი 6-7 კუბომეტრი ჭირდება ერთ სეზონზე ერთ ოჯახს და ამას ყოფნის 3 კუბომეტრი შეშა. სტილი აღებული სვანური ღუმელებიდან, ეგრეთ წოდებული, რომელიც მაგრამ ჩვენ დავაპატარავეთ, არ გააჩნია ხოლმე, მაგრამ სამაგიეროდ სითბოს გულისტი ბწკინვალეა. გააჩნია მას თავისი სანაცრე, გააჩნია თავისი ენერგოკამერები, რომელიც შეიძლება მოუმატოს სითბო, შეიძლება დაუკლოს სითბო. მაშინ გვერდზე ოთახში რატო არ არის ზგავსი ხომ დამონტაჟებული? იქაც დამონტაჟდება, ფული ჯდება, ფასი ჯდება, ხო ამის გაკეთება. ამას გასაფრთხილია ვიდრე ის, ხომ? Ну, ეხლა თავიდან კი ძვირია, რა თქმა უნდა. ხლა ის თუ ღირს სიტყვაზე 30 და 40 ლარი, ეს ჯდება 150-160. თუმცა საბოლოოდ გიკეთებს ეროზიულ ეკონომიას. საბოლოოდ გიკეთებს, რომ ეს 8 და 15 წელი იმუშავებს, ის ფუჭდება 1 წელიწადში. და ჩვენ გადაწყვეტილი ვარ, რა თქმა უნდა, დავამონტაჟებთ იქაც, გავაკეთებთ თავაწყოთ, ეს მარტო ჩემთვის არა. მეზობლებში, საახლობლებში შეტანილია და დამონტაჟებულია კლასებში და რითაა კარგი სკოლაში, იმიტომ რომ მაინც სკოლა, მაინც შეშა, ეკონომია, დიდი ძალის ეკონომია და მეტი სითბო, რა თქმა უნდა, კლასებში ბავშვებისთვის არსებობს, გეთდება. ამიტომ მე ურჩევ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას, ჩვენი ტყის, ჩვენი ბუნების გადარჩენის მიზნით, შედარებით თითქმის 1/3 შეშა მჭირდება რაც ჩვეულებრივ ღუმელებში. გამოიყენონ, შეიძინონ. შეიძლება ერთხელ გაუჭირდეთ შეძენა სამაგიეროდ, უზარმაზარ ეკონომიას და უზარმაზარ ეფექტურობას მიიღებენ ოჯახში. აი ესეც სვანური ღუმელი, რომელსაც გააჩნია იგივე წვის კამერა, იგივე სანაცრე და დამატებით ამას აქვს საცხობი, რომელშიც შეიძლება პურის გამოცხობაც, ნუ ჩვეულებრივი გასკურის კამერაა, ხო? გათმობით. ანუ აქედან გამომდინარე ბატონო თამაზ, იმ თხელი ღუმელ თუნუქი დამზადებულ ღუმელს ჯობია შევიძინოთ, ან ასეთი ღუმელი თუ თქვა გჭირდება საცხობი ფუნქციაც ქონდეს ჩვენ ღუმელს, ან კიდევ ის ენერგოეფექტური ღუმელი, რომელიც ახლა ვნახეთ. ახლა ჩვენ ვიმყოფებით რკინის საამქროში, სადაც ამზადებენ ამგვარ ენერგოეფექტურ ღუმელებს. და უფრო მეტი რომ გავიგოთ თუ როგორ კეთდება ეს ღუმელები, მოდით დავესწროთ და თქვენ თავად ნახავთ ამ ყველაფერს. ხართ ერთ-ერთი ის ადამიანი, ვინც ამზადებს ამგვარ ღუმელებს. მოდი დაგვიხსენით, როგორ ფუნქციონირებს ეს ღუმელი. ეს არის რაციონება ეკონომიური ღუმელი. ანუ შეშის. შეიძლება ნახშიძეს იმუშაოს. ეს კამერა არის რაციონება რაციონალურად დიდი, იმიტომ რომ შეშა შეეტიოს შიგნით ცოტა დიდებით, ანუ ცოტა ისეთი ხალხი როარი, რომ დაჭეხვა უჭით რაღაცა. ხო შეიძლება თვითონ მონებათაც შეიყაროს, როცა ვამთებ, დავაღებთ პასოს, რომ ლოგიკურია რომ თავისუფლად ავიდეს ალი და მალე დაიწოს ცეცხლი. მოდი როგორც კი გახურდება რა, ვკეტავთ კამერას, ანუ გამწოვი ესე. აი, გამწოვი, ვკეტავთ და უკვე აკეთებს ცირკულაციას, ესე გადადის, ამოტარდება და ამოდის საკვამურში შეგვი. თავსახურსაც თავისი დამხშობი აქვს. აი, ნახეთ. ეს როცა დაეფარა და უკვე შინ დანაკვერცხლებული არის შეშა. ესეც გამწოვით ჩაკეტილია და ვკეტავთ მეორე სამკეცას. რატომ არის ეს თქვა უმჯობესი იმ სხვა ღუმელებთან შედარებით? ეკონომიურია ძალიან მაგას. ეკონომიურია მაგალითად, როგორ გითხრა ხა შეშა თუ მაგალითად სხვა ფეჭებს ჭირდება და უშუალოდ აი დაჭეხილები რო ერთი 10-15 ამას დაჭირდება 4-5 იმ რაოდენობა საათებში. საერთაშორისო სასკოლო პროექტს ფიარის ფარგლებში მარტყოფის პირველ საჯარო სკოლაში განხორციელდა ენერგო პროექტი, რომლის ფარგლებშიც ძველი ღუმელები შეიცვალა ახალი ენერგოეფექტური ღუმელებით. მოდით ახლა გავესაუბროთ სკოლის დირექტორს იმის თაობაზე, თუ რა შედეგები ჰქონდა ამ ენერგო პროექტს.
ენერგო პროექტი, რომელიც ორი წლის წინ ჩვენ სკოლაში განხორციელდა საერთაშორისო სასკოლო პროექტის ფიარის ფარგლებში, გადმოგვეცა სკოლას ენერგოეფექტური ღუმელები. აი ამ ღუმელების გამოყენების შედეგად, დაკვირვების შედეგად, გარემო საკლასო ოთახი უფრო სწრაფად და კარგად თბება. გარდა ამისა, წვა არის ძალიან ხარისხიანი იმ საწვავი მასალის, რომელიც სკოლაში შემოგვაქვს. საწვავი ბრიკეტი და ძირითადად ჩვენ ცოცხალ ხეზე არა ვართ დამოკიდებული, ვუფრთხილდებით. დღეს აი ამ ბრიკეტზე დატკეპნილი ნახერხი, ხო? ეს არის დაპრესილი მეორადი გამოყენების ის ნარჩენი მასალა. სკოლაში მუშაობს ეკოკლუბი და აქაც იღებენ იმ განათლებას ბავშვები, რომ თავიდანვე ეჩვევიან, როგორ დაზოგონ ელექტრო საერთოდ ენერგია და როგორ გამოიყენონ უფრო ეფექტურად. ენერგოეფექტური ღუმელი ძალიან კარგი საშუალებაა სკოლებისთვის და სოფლის სკოლებისთვის, იქ სადაც არ არის ცენტრალური გათბობა, ოჯახებისთვისაც ძალიან კარგი საშუალებაა, იმიტომ ნაკლებ შეშას მოიხმარენ, ნაკლებ საწვავს. ამ ღუმელში ვინმე მისი არ გაიგოს, რომ შეშა არ შეიძლება ვიხმაროთ. ჩვეულებრივი შეშას შეიძლება ბრიკეტის ნაცვლად ვიხმაროთ და მეტი სითბო არის. ბუნებასაც ვფრთხილდება.